თუ შეიძლება ზოგადი ნიშნები ინტერესები, პრობლემები რო თქვა, რა პრობლემები აქვს შაუმიანს და რა პრობლემებია გადაჭრის პროცესში და რა არის გადასაჭრელი და რა საჭირო. Ves a esto, te lo dices como, te hablo con esta agonía, esa suspiro, me va a estar uno, me escribes, si sucede, se mira para que te hagas un da, su lanzo aquí, me va a estar uno, mara, aris, la diálogo que se nace, lo que se hace, te dijo, que te hago, me voy a dar un chavunis. Ara tali, ara gazi, ara gza, ara sporto de gasatomi congresi, ara sabosu babi, ara que el pacto. Caparta que visa, digo, todo chen san samis, mis ganas, lo pasé, Tavsak et prioritetevi, vesakhleo bastan ertat, rom pirvel likshi ra sakitkhebi iqo gadasachit. Da davitsvet sasmeli tsminda. Davitsvet tsentraluri sasmeli tsmelis milsadelis mshenobloba. Um paralel rejim shekhla chvel tsperia vashenet sportuli moedin mshenobloba mindinadeos, pero gasatuli moedin mshenobloba mindinadeos მშენებლობის პროცესში არის საბავშვო ბაღს პატარა ხელი შევავლეთ და ასე შემდეგ. მაგრამ მე ძირითად საკითხებზე ვისაუბრებ, ძირითად საკითხებზე, ხო? ეს სასმელის პრობლემა იყო და ჩემი საარჩევნო პირობას გავხდათ, რომ მოსახლეობას მაქსიმალურად 23 საუკუნის შეუკვდი პირობას ეს სასმელის პრობლემა არ ქონდეს. ეს ცენტრალური საგანი გავაკეთეთ. ამავე დროს გაზი საერთოდ არ არსებობდა. Ничадели каде Xiaomi, кадео да каде Xiaomi сапрос, мана мосафлюбас саркода, да. Ле ძალიან დამეხმარა ჩვენი გუბერნის თანამშრომლები და ყოფილი გუბერნატორი და ახალი გუბერნის თანამშრომლები და გუბერნატორის რომ ეს საკითხი გადაგვეჭრა და ფაქტურად დაფიქსირება მოხდა. მე დადგა საკითხი, ეს საერთო პრობლემა იყო საქართველოში. ცნობა, რომელიც ადგილმდებარეობას მოსახლეობა დადასტურებს, საკუთრების მოწმობას დადასტურებს და აღმოსჯა, როგორც ყველგან ამ ჩვენ საქართველოში ისე იყო არეული, ეს ყველაფერი ადამიანი ცხოვრობდა, სახში რეგისტრებული იყო სხვაგან, ამ პაპამისის დატოვებული სახლი იყო და ის აღარ იყო და რეგისტრაცია კიდევ გარკვეული თანხა მიშნებოდა აზომეთში ნახაზი რეგისტრაცია და გადავთავრობა ყველაფერი გადაკეთა იმის მანი კიუსის ის სამის რო ჩვენ ხელისუფლება თავრობამ რომ გაგვიმართლება ეს процедура და ჩვენ შეგვიძლია გავცეთ ჩვენ ფორმატულობ ჩვენ გავცეთ ცნობა რომ ამულად ესა თუ ის პიროვნება ის პიროვნება შეხოს ამ საქში და ამ ჩვენი საშუალებით უკვე მიმდინარეობს ახლა რამოდენიმე უჭასო დაერთება გავხორციელებული არის დავიწყეთ ჩვენ სოციალური დაუცველებიდან პედაგოგებიდან ესაც ყველაზე მეტად საჩვენებელი და ჩვენი საპატიციონო ხარჯი და ფაქტობრივად მე გავცელდება ჩვენ მოსახლეობაზე ასე რომ ჩვენ ბოლოს შაუმის მოსახლეობას ფაქტობრივად უმეტესობას გასაიხება საკუთარ საქში ეს საკითხის გადაჭრილი. რაც თავარი იყო ყველაზე პრობლემატიკა იყო კლასიფიცირების საკითხი თვითონ, მაგრამ ეს საკითხის გადაჭრილი რამდენადაც იქნება, რომ 1000 მოტივები არსებობდა სუბიექტური თუ ობიექტური თუ გამომდინარე მოსახლეობის უცხოობიდან გამომდინარე პირველ რიგში აქცენტები დაყრდნობილი იყო ისეთ სოფლებში, სადაც 12000 ყოველი ცხოვრობს, 6000 და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ახან ძირითადად ნაწილი ჩვენთან არის ეს ეთნიკური სხვა მრავალფეროვნება, ჩვენ კონკრეტულად და ეს საკითხი არ აუცილებლად უნდა გადაწყვეტილ ჩვენ არეთქო კომუნიკაციაზე ხოდა როგორც პირადი უთეთობის დონეზე და სიტყვიერად ასევე წერილობით სალისაო დეპარტამენტთან მადლობის მეტი არაფერი არ მოთქვის და იმას კონკრეტულად დაგვისახეს ახლა წელს მოჭი წყალი და ესე უცებ ის დაგეგმა ძალიან რთულია ეს ამერ უნდა გავიჩინოთ გავაკეთოთ ისე რომ განვლადი მაინც იყოს რომ მომავალ წელს ჩავსა და კაპიტალურად გავაკეთოთ მოსახლეობის უბედთა ნაწილი ეს ვერ გაიგო და ჩვენ ქონდა კომუნიკაცია მოსახლეობასთან. მოუთხარ, როგორ გიჩვენებთ ჩვენ ორმოული სამუშაოები გავაკეთოთ და ეს განცდა სამი წელი და სულ ასე ორმოების შეკეთებაში ვიყოთ თუ ცოტა ხანი კიდევ მოვიწვიოთ გაბატონოთ გავაკეთოთ რომ განვლადი იყოს ნორმალურად და უკვე გაკეთებულია ფაქტობრივად მოხრეშილი იქნას სპეციალური ფისნარები ხსნარითა და იმით და შეგვენით ფაქტობრივად აღარ არის ესეთი თული მდგომარე რომ განვლადია შაუმიანი აქეთი კი სადაც ასფალტი იყო კი პატარა ხელი საფალი გადააკეთეს ასფალტის და დაგეგმილია ეს უკვე მოვაწეს კაპიტალური მშენებლობა როგორც ჩემი მეკითხა საგზაო დეპარტამენტმა მათ დაქვემდებარება შედის როგორც ცენტრალური გზა კაპიტალური გზის მშენებლობა თავისი წყალამრიგებით სანიაგურეს საშუალებით როგორც არის სტანდარტებით და ტროტუარებით და მოსახლეობებს გაიგო ეს ჯუბია ისევე დავიცადოთ ცოტა ხანი ვიდრე გაკეთდა შეგაზრდული შეგაფუჭებული იყოს დავიცადოთ კიდევ რამოდენიმე თვე და ჩემი და კაპიტალური გაკეთდეს რომ ფაქტობრივად უკვე იყოს კაპიტალური ზა შაუმიანში ესე იგი ეს შაუმიანის მონაკვეთი დატოვებული იყო რა თქმა უნდა ეს გაკეთებული რაც მოდი საგუნდი თანხებია მაგის საჭირო რომ გაკეთდეს კაპიტალური ნო საფუძველი ფაქტობრივად შაუმიანი ზის მაგას როგორც სპეციალისტები იყო ჩამოსული და არაერთი კომუნიკაცია ჰქონდა უკვე ისეთ მდგომარეობაში უნდა გაკეთდეს კაპიტალური
ეხლა ჩვენ არ ვაჩეს თავობა და ის ხელისუფალობა და არც მე ვარ ისეთ რომ ხალხს მოვატყუდა თვალი აუხეროთ ხელიფენა გადაგვეკრა ეხლა და გადაგვეკრა გასაკეთებელი ყოფილიყო და რასაც გავაკეთებ ჯობია გავაკეთებ კაპიტალურად და იყოს წლების განმავლობაში სტანდარტებით როგორც შეესაბამება ბიზნესმენს საიდუმლო თვალ მომავალწელს როდის იგებნა საფინანსო ბანკი მომავალწელს როგორც წესი ეს როდესაც თანხები და ბიუჯეტი შედგება საგზაო დეპარტამენტის ცენტრალურ საგზაო დეპარტამენტის კონტებად დაქვემდებარებული ეს მე შეფინი და ვიცი ჩასმულია ალბათ ის დასაწყისში დაიწყება უკვე არის თემაზე მუშაობა და გარკვეული და არ ვიცი ცოტა ხელ წინას არ არის და თქო მე არასოდეს არ ვეღუნე უცხოს სახელობას და გასრას შეეხება მარტივად რომ თქვათ, მოქალაქემ რა უნდა ქნას, როდესაც მისი ბინა ის მის სახელზე დაბრუნებული. მოქალაქემ უნდა მიმართოს ჩვენ ჩვენს არომატერიალს, შაუმიაში ისონა ყველა, მაგრამ თქო ის რა ჩვენ მოქალაქემ უნდა მოვედ 25 ოჯახს და 20 ოჯახს უკვე დაეთება გაუკეთა და პრაქტიკა უკვე არსებობს. მიმართავენ მეზობლები დაუდასრულებენ რომ ამბულად იქ ცხოვრობს საწოლის პიროვნება, გაცხებს ჩვენი ჩემი არომატერიალის ცნობას და იმის საფუძველზე უკვე შეთანხმება არსებობს სოკარდასთან. там что мы сапутствуем вот чего-то кас. ძალიან გამარტივებული. დიდი მადლობა ამისათვის ჩესის სამინისტროს და ჩვენ თავრობას და საქართველოს კანცელარიას, თავრობის კანცელარიას, აღნიშნული გუბერნია, გუბერნიკოსებს და ძალიან დიდი ხანში ჩართული კიდევ საქმეში.